მოგესალმებით! დღეს ჩვენ ვიღებთ Brawl Stars ვაჟიკოს კლასელებთან ერთად. ხო. და აბა დავიწყოთ მეგობრებო თამაში. ოღონდ ჯერ ესენი უნდა ავიღოთ. დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. თითქმის უკვე მეგობრებო ავედით. 40 გამომწერზე ვართ და აუცილებლად დალაიქეთ. არა მეგობრებო, თითქმის უკვე ავედით 40 გამომწერზე და აი ლაიქ. დალაიქეთ და გამოიწერეთ. აგე ლაიქი. აი ლაიქები დაუწერეთ. დალაიქეთ. კაი, ახლა ჩვენ უნდა დავიწყოთ თამაში. კაი. და დღეს სპაიკი უნდა ავიყვანოთ 800 თაზე მაინც. შენ ლეონი მე ამიყვანე 1000 თაზე და მე სპაიქს აი, მოკლედ ეს არ ვიცი რამდენ თაზე ავიყვანთ, მაგრამ დღეს უეჭველი სპაიკ უნდა ავიყვანოთ 1000, არა, მაგრამ 800 თაზზე და შემდეგ ხო. რა თქმა უნდა. რადგან 759 თაზეა და ძალიან მალეა 1000-ზე. და ჭედავს მეგობრებო, მაგრამ არ შემიჩნიათ გამოსწორდება. წავედით. მეგობრებო, თუ გინდათ Poppy Playtime-ზე ვიდეოები, დაგვიწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ პირველი მაქვს გადმოწერილი და მეორე. ნიკა, ლუკა. ხო. ბიჭო, აქ არიან და მიშველეთ. ესენი არიან ჩემი კლასელები, რომელიც შეიძლება ხანდახან ვიდეოში გამოჩნდნენ ხოლმე ხო, ლუკა? კი, ნიკა. კი. ხო. და Brawl Stars გადავიღებთ ხოლმე და კიდე რაღაც თამაშს. მეგობრებო, თუ გინდათ ტყუპები გამოჩნდნენ, მაშინ დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. თუ გინდათ რომ კიდე ჩვენ ვიდეოებში იყვნენ. ხო? დიახ. მჰმ. და ეს ვიდეო თუ ავა რამდენ ლაიქზე? 50 ლაიქზე. არა. 40 ვართ თითქმის. ხო, მაგრამ ბიჭო, ყველა არ ალაიქებს და თუ ყველა დაალაიქებთ, ვინც არის ჩვენი გამომწერი, ავიდეთ 10 ლაიქი, 10 ლაიქი მეგობრებო. მოდით, ეხლა ვაჟიკოს დღეს მივცეთ მეორე შანსი. ავიდეთ 40 გამომწერზე და ვაჟიკო დალევს კვერცხს. ხო? არა, 50 გამომწერზე დავლევ კვერცხს და იმედია. აღარ მაგრამ მეგობრებო, ლაიქები აღარ არის ორ ვიდეოს დავდეთ გუშინ, მაგრამ ლაიქი აღარ არის და ხო, იმედია ისევ მოგროვდება ლაიქები, რომ გავაგრძელოთ უფრო მეტი ვიდეოები. უფრო ხშირად გადავიღოთ, რომ იშვიათად აღარ დავდოთ ხოლმე. ამჯერად არხიდან აღარ წავალთ, უბრალოდ ხშირად რო დაიდოს ვიდეოები მეგობრებო. მეგობრებო, არხიდან იმედ წავედით, რომ ლაიქები და გამომწერები არ იყო. აი, ნახეთ მეგობრებო, არხი უკვე მოვედით არხზე რა. ერთი 15 გამომწერი კი გვყავდა და უცებ რომ სანამდე მივედით მეგობრებო თქვენი დამსახურებით კიდე ეგრე კიდე ეგრე რომ ვიაქტიუროთ რამდენ ვიდეოს დავდებთ და ანუ უბრალოდ კომენტარებში დაგვიწერეთ. ვიაქტიუროთ კიდე ეგრე წავედით. კომენტარებში დაგვიწერეთ რა გინდათ რომ გადავიღოთ და აუცილებლად გადავიღებთ. ხვა ჩემმა ძმამ უნდა გადაიღოს ორშაბათს უნდა დადოს. Poppy Playtime. არა, Poppy Playtime-ი არა მერე გადაიღებს მაგას იქით შაბათს. რა ქვია? სტილ ბრეინროტი მეგობრებო, ხო. სტილ ბრეინროტ ჩვენ გადავიღებთ. ხო. ხო. Minecraft-ზე არ ვიცი, ვნახოთ. ერთად რომ ვითამაშოთ ხოლმე Minecraft-ში და რა ქვია, რაღაც მონსტრებისა და რა დიდები არიან, ნახე. ეს ვინ არა ხელა. აუცილებლად ამიტომაც დაალაიქეთ თუ გინდათ გამოვიდეს მეორე ნაწილი. უფრო მეორე ნაწილი არა, ეს არ მესამე მეგობრებო. არა, მესამე არა, ნაწილებად არ ვყოფთ მეგობრებო, უბრალოდ უფრო ხშირად რო გამოვიდეს ბევრი ვიდეოები, უბრალოდ დაალაიქეთ, რომ მოტივაცია მოგვცეთ, რადგან ანუ რო არ ალაიქებთ, ტყუილად ვდებთ ფიზიკურად ვიდეოებს. ხო მეგობრებო. გაგრძელეთ. თუ გინდათ რომ კიდე ვითამაშოთ ვაჟიკოს კლასელებთან ერთად, მაშინ უნდა ავიდეთ 50 გამომწერზე. არა, 40 გამომწერზე ამ ჩემ კლასელებთან ერთად გადავიღებთ მეორე აი მეგობრებო, თან იცი რატო ვიღებთ ამათთან ერთად ვიდეოებს, იმიტომ რომ ძალიან მაგრები არიან და თან ძალიან აი თუ გინდათ ამას შეხედეთ. აი ნახეთ სირიუსი ყავს ერთ. სირიუსი ქვია მე რა ქვია. აა მეგობრებო, ეს რა? ბიჭო, ლუკას იმას ვეზებ პროფილს. ჩემ პროფილს ხელი არ ახლო. აქ. ანუ კაი, დაარედეთ. დავიწყოთ. ნიკა, ლუკა. რა სიტყვით გამოიწერონ და ლაიქონ? კი. რაც შეიძლება მეტი. ხო, რომ მე ჯერ გამოჯდეთ ვიდეოებში და უფრო და უფრო მაგარი ვიდეოები დავდოთ რა. ხო. 40 გამომწერზე დავდებთ ნიკა და ლუკასთან ერთად კიდე ვიდეოს და 55 გამომწერზე კიდე. მეგობრებო, და 5-5 გამომწერი რომ მოგვიმატება, ეგრე დავდებთ, მაგრამ ახლა 40 გამომწერი რომ მოგვიმატება დავდებთ აუცილებლად. მეგობრებო, რაღაცა უნდა გითხრათ კიდე. კი, 40 გამომწერზე რო ავალთ. მეშველეთ! როცა ავალთ 50 გამომწერზე, ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ ავიდეთ მერე 70 გამომწერზე, ხო? არა, არა. ნახეთ, როდესაც ავალთ 40 გამომწერზე, უნდა ავიდოთ 50-ზე, მერე 60 და ნელ-ნელა ავიწევთ 100 გამომწერისკენ მეგობრებო და და მერე იმედია 100 მალე 000 ავალთ. რა, 1 მილიონი და მერე. მ? და ჩვენც გავხდებით პოპულარული იუთუბერები. ხა ტელეფონში ვერა, მაგრამ მოუგოთ მაგას. არა! ეგრე, აბა რა! ყველაზე მაგარი ხარ. დავრედოთ რა. ა. ჯერ კიდე ერთი ხელი გვაქვს მოსაგები. იდი ნიკა, გეხმარები, გეხმარები, ვახ! არა, ნიკა მოკლეს. ორი კაცი მოგვიკლეს და იმათ ჯერ კიდევ ყავთ. ლეონი მოკლეს. ლეონი მოუკლეს. ახლა ჩვენთანაც მოკლავენ უმოჭველი. ვაჟა აი ესე მიდის ეს ხო? არა. მიდი ლუკა. დაიმალე. ა უბრალოდ ხო და თუ გინდა დაიმალე, რავი, არა მაქვს ბაზარი. მეც არ ვარ. თუ გინდა დაიმალე ხო? შენი გადასაწყვეტია. ფრთხილად გაიქეცი, გაიქეცი, გაიქეცი. ბიჭო, მოჰკლავენ, გაიქეცი. ყოჩა, ყოჩა. ყოჩა! აი, გაიქეცი, გაიქეცი, ქროუ მოჰკლავს, ქროუ მოჰკლავს. კი ნახა მოკვდა. ქროუ მოჰკლავს, ბიჭო, გაიქეცი. გაიქეცი, გაიქეცი. კაი, არა უშავს, მიდი, მიდი, მიდი. არა უშავს, არა უშავს. არა უშავს, არა უშავს. ეს ერთი ხელი წავაგეთ. აი ეხლა ნახე რა პატარები ვარ. კაი, ბიჭო, თვითონ შემოგვიტიონ, თავი დავიცვათ და თან ხო ეგრე მოკვდებიან უფრო. ოი, რეებს იცვიან, ლადო. ე ლადო. რეებს იცვით. ბარემ იცეკვე. ე ლადო ბარემ იცეკვე. ახლა შენს გამო ეს მომენტი უნდა ამოვჭრა რა. ერთხელ მეგობრებო. აი ახლა ჩემი ძმის გამო უნდა გამოვჭრა ეს მომენტი. და დაგიბრუნდით მეგობრებო. რადგან დაგიბრუნდით მეგობრებო და დავიწყოთ ახლა თამაში. დავიწყოთ რა, დაწყებული გვაქვს და უნდა მოვიგოთ აუცილებლად ეს ხელი რა. ხო მეგობრებო, დაალაიქეთ რომ ეს ხელი მოვიგოთ. ხო? ო, ლაიქები გვჭირდება, ლაიქები. ლაიქებიც და გამომწერებიც გვჭირდება. რომ უფრო და უფრო მეტი ვიდეოები დავდოთ. მეგობრებო, ლაიქებით და დამხმარებით უფრო ბევრ ვიდეოს ვდებთ და კიდე გამომწერებით რა. რამდენად აუ ბიჭო, ბრაულ ვერ შევძღე. არა რა ნუბი ხარ რა. ბიჭო, რა იყო, რაღა არ ავიდა მიფიქსე. ნუბი ხარ. ნუბი შენ ხარ. რა გინდა ჩემ. ვაჟიკო არის 956 თაზე. აუ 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 სპაიკ უნდა ავიყვანოთ 1000 თაზე. ადრინდელ ვიდეოებს გადავხედოთ და აუ ვაჟი ეს სკინი ანუ ლუკას თასები ვნახოთ რა. დააგულე და ანუ მე მყავდა ანუ ადრე როგორც მახსოვს 46 ფრენკი რა და გადავხედოთ ძველ ვიდეოებს და ვნახოთ რამდენ თაზე მყავდა და ახლა მყავს 1001 თაზე. იმიტომ რომ შენ წაგეშალა ადრე ექრანით. ადრე რამდენი ბრაულერი ყავდა 1000 თაზე? ადრე ძალიან ბევრი მეყოლა. რამდენი? 77 მქონდა. 67? არა, 72 მქონდა. ვაუ, ჩემი კაი. ვინც არ იცით, ლუკას რამდენი აქვს ის, რა ქვია, რამდენი ბრაულერი ყავს? 98. 98. ლუკას კაი ისაა. გაკლია შენ სამი ბრაულერი აკლია მეგობრებო. სამი ბრაულერი და ყველა ბრაულერი ეყოლა. მელოდის. მელოდი ახალი არ არის. მორთისი საერთოდ არა. მიდი ლუკა. მოკლედ ახლა მეგობრებო, მე ავიღებ ლუკას ტელეფონს და მე ვითამაშებ. მაშინ მიდი. შენც გელი ვარ. ბიჭო, მგელი ვაშიკო დაბრუნდა. აი ეს ღერის ბიჭო გაჩუნდი. ვაშიკო არიო მგელიო. გაჩუნდი ორი წამი. კი, გამართლა. მიდი ლუკა. მიდი ლუკა, ნიკა, ნიკა. შენ დამიგადები, როდის მომიახლოვდები? აუ, ემზი და რიკოა. მიდი. ემზი და რიკოა, მიდი, მიდი. აი შენ ხარ ყველაზე მაგარი. შენ რა ბრაულერი გყავს? დამავიწყე დამასახელე ბიჭო. აა, კარლიუსი თუ იქ ასე რო არის, ხო იცი? კარელიუსი. კარლიუსი. ბიჭო, შენ რა ბრაულერი მეგო დამავიწყდა სახელი და კი არა, ლუკა, შენ რა ბრაულერი გყავს რა მაგას რა ქვია? კორდელიუსი. ქორდელიუსი ხო? ხო, ქორდელიუსი. კორდელიუსი. კორდელიუსი. ქორდელიუსი იქ არის ყოველთვის. მიდი! მიდი! არა! რიკო! აუ რიკო ძლიერია და მაგის. აუ მე კაი ბიჭო, რიკოს. აი, მოდი ლუკა, აქ შევეფაროთ ეს არა, ეს არა, ეს არა. აი მეგობრებო. კაი, მოდი პოკოთი ვითამაშოთ დღეს. აი მე რა მაქვს? ყველაზე მაგარი სკინი ესაა რაც ყველი. ეს ხო. როგორც არ ქონია ჩემ ძმას იმოსული, რომ პოკოს შეუცვალო სკინი. კაი. დარედეთ! ბიჭო, რიკო გყავთ ორ კაცს და რიკო მე მინდა. ო, რიკოზე ბიჭო დავინახე რა სკინი ქონდა. ყველაზე მაგარი სკინი ქონდა. ნიკა და ლუკა მე გიცავ ეს არის. ნახე ბიჭო რა უკეთეს. აი, ყველას დავდრუპავ ეხლა, ნიკო, ნახე. მოდით აქ, ჟორა! ჟორა! ნიკა ლუკა დაგეხმარები. ბიჭო ძალიან ბევრი ვარ და ის კიდე ერთია. გეხმარები. ნიკოცი ყველა. მეგობრებო, მანამდე დაალაიქეთ ვიდეო. ეს ვინა, ბიჭო? მიდი, მიდი ნიკა. ეგა ყოჩახ. ტრიალებს ბრუნავს დედამიწა. დედამიწა ბრუნავს, ტრიალებს ბრუნავს, რომ ქვია დედამიწა. ყველა დატოვეთ. საერთოდ ყველა დატოვეთ. მიშველეთ! ერთი ის აღარ დატოვეთ, ერთი ბრაულერი აღარ დატოვეთ, ყველა დატოვეთ. მიშველე, მიშველე. ბიჭო, ქსელი. რანაირად მშველი მომკლეს. რაც მთავარია ბრაულერებს კლავ, ხო? ვახ! მაინტერესებდა თუ აიღო სპაიკი და მეგობრებო, ამასობაში თქვენ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, ხომ? ხო. დრო 1 2 3 4 5. მეგობრებო, დრო გაქვთ ეხლა სამამდე ვითვლი და გამოიწერეთ ყველამ არხი. ხო. მეგობრებო, ჩვენი ძალიან დიდი თხოვნა იქნება ავიდეთ 40 გამომწერზე. ან 50. ხო, მეგობრებო. მოკლედ წავიდა ვითვლი. მეგობრებო, 1 დაგიბრუნდებით, როდესაც 2 გავალთ, იმიტომ რომ 3 ძალიან დიდი ხანია ვიღებთ და ვეღარ გადავიღებთ და მოკლედ გემშვიდობებით და აბა კარგად! აბა პიუს! რადგან ძალიან დიდი ხანია უკვე ვთამაშობთ და 18 წუთიანი გამოვიდა როგორც ჩანს და ფიზიკურად ვეღარ გადავიღებთ, იმიტომ რომ არ დაიდება რა იმაზე. ამიტომაც კარგად და შემდეგ უფრო კარგ ვიდეოს გადავიღებთ.